საქართველოდა გმირი ქართველი მფრინავის ისტორია. აფხაზეთის ომში მისი სახელი ძალიან ბევრი გადარჩენილ სიცოცხლეს უკავშირდება. ურთულესი დავალებების შესასრულებლად ის არც ღამით ერიდებოდა ფრენას, უმაღლესი პილოტაჟის ილეთებში კი ბადალი არ ყავდა. ეს ფრინავი ჯიმი მაისურაძეა, პირველი ადამიანი, ვისაც სამშობლოს წინაშე დამსახურებისთვის ვახტანგ გორგასლის სახელობის პირველი ხარისხის ორდენი აქვს მინიჭებული. ნახეთ თამარ ცხომარიას სიუჟეტი. კახეთში, ლაგოდეხის რაიონში ერთი გამორჩეული საფლავია, გმირის, რომელმაც არაერთი ადამიანის სიცოცხლე იხსნა. ეს სოფელ გიორგეთის სასაფლაოა, აქ ლეგენდარული სამხედრო მფრინავი ჯიმი მაისურაძეა დაკრძალული. ის 25 წლის წინ აფხაზეთის ომში საბრძოლო მოქმედების დროს დაიღუპა. მოგვიანებით მეგობრებმა მის საპატივცემლოდ სასაფლაოზე აი ეს ვერტფრენი დაუდგეს. დაკრძალვის შემდეგ თანამებრძოლები ვის ვიყავით, მოვიფიქრეთ, რომ 93 წლის გაზაფხული იქნებოდა, ეს ვერტალიოტი მი-24 ამისთანავე ვერტალიოტით დაფრინავდა ჯიმი მაისურაძე აფხაზეთში და მემორიალი გავაკეთეთ რა. აწყეთ ზუსტად ისეთი როგორც. კი, ავაწყეთ, რომელთაც დაფრინავდა. უჩატეფნაძე 20 წლის იყო, როცა აფხაზეთის ომში ბრძოლა მოუწია. ახალგაზრდა მფრინავი ბორტინჟინერი ჯიმი მაისურაძის ეკიპაჟში გაანაწილეს. მეთაურთან ბოლო შეხვედრას ის ასე იხსენებს. ყოველთვის ერთად დაფრინავდით. მაგრამ იმ დღეს დამტოვა მეორე ვერტალიოტი გაამზადეო. რომ მოვალ იმით წავიდეთო. არ ჩამოვდიოდი, მაგრამ ბრძანება არის ბრძანება. და გავიდა ხმე ხო ვიცოდი რამდენი ხარში უნდა მოსულიყო. მეორე ვერტალიოტზე გავიქეცი, რომ დააგვიანა, სვიაზე გავედი. სვიაზე არის მოდა არაფერის პასუხი არ იყო იქიდან. სამერე გავიგეთ ადგილობრივმა მოგვიტანეს ინფორმაცია, რომ ჯიმი მაისურაძე ჩამოაგდეს. ჯიმი მაისურაძის შესახებ ლეგენდები ჯერ კიდევ მის სიცოცხლეში გავრცელდა. ქართველი პილოტის ბრძოლისა და ვერტფრენის მართვის გასაოცარი უნარის გამო რუსებმა მას შავი პოლკოვნიკი შეარქვეს. ქართველებისთვის კი ომის დროს ის დიდი იმედი და საყრდენი ძალა იყო. მამზაფხულს იყო მაგალითად გაზაფხულზე უფრო სწორად ჩამოსული დასავლეთიდან თეთრი არწივის წევრი და თქვა რომ ჭილებში ვიყავითაო და ვერ გამოვდიოდითაო, იმაში იყვნენ რა, აცეპლენიაში ესე ვთქვათ რა. ხო და რამდენიმე დღე ესე იგი ჭილს ჭამდნენ, უკვე საკვებიც უმთავრდებოდათ, ყვიის მარაგიც არ ჰქონდათ საბრძოლო მასალებს და იცოდა რომ იმყოფებოდნენ ესეთ გაჭირვებაში და ისეთ იმაში შემოვიდაო, რომ აი სროლებში და იმაში შემოვიდაო რა, იმაზე იყვნენ აყვანილი რა, რომ არ მისულიყოს და შემოვიდა და წამოიყვანა რა, მე მგონი 8 ადამიანი გადაარჩინა. ამბობენ რომ საჰაერო მანევრირებასა და ბრძოლაში ჯიმი მაისურაძეს ბადალი არ ჰყავდა. ის ერთადერთი იყო, ვინც დღეში 8-9 საათს დაფრინავდა და ფრენებს ღამეც ახორციელებდა. ჩემაძმამ ვიეტნამის ომში მიიღო მონაწილეობა პირველად და ვიეტნამში აქ თავის სული შეტანილი. საქართველოს უყარდა ძალიან ძალიან. ყველა საქმეს მიწევდა გვერდზე და ახსოვდა ერთი სამშობლო. აქ დაინახეს, რომ კარგად დაფრინავდა და როგორც კარგი მფრინავი მიიწვიეს შვეიცარიაში. ოჯახით უნდა წასულიყო, მარკო პოლოს ფირმაში უნდა იმუშავა. და რო დაინახა, რომ საქართველო ესე დღეში იყო, აი ზუსტად მაშინა თქვა, რომ მე ახლა ვჭირდები ჩემ სამშობლოსაო. და არსად არ წავალ და უნდა დავრჩი აქა და დავეხმარო. წავიდა აფხაზეთში. მე მიაძიმი არის ეს. ჯიმი მაისურაძე 1992 წლის 26 დეკემბერს კოდორის ხეობაში რაკეტით ჩამოაგდეს. ის 43 წლის იყო. მის პროფესიულ წიგნაკში გარდაცვალებამდე ცოტა ხნით ადრე გაკეთებული ჩანაწერებია შემორჩენილი. 30.10.1992 წელი. ოჩამჩირე სოხუმი. ესეც მას მიუყვება, ეტყობა ზღვის სანაპიროა და მონიშნულებია. ჯიმი მაისურაძის მშობლიურ სოფელში მისივე სახელობის სკოლაა. იქ ქართველი სამხედრო მფრინავის პირადი ნივთები ინახება.
ჯიმი მაისურაძე პირველია, ვინც ვახტანგ გორგასლის პირველი ხარისხის ორდენის კავალერი გახდა, თუმცა თავად ამ ჯილდოს უკვე ვეღარ მოესწრო. ის ადამიანები კი, ვისაც მან სიცოცხლე შეუნარჩუნა, მის საფლავზე ხშირად დადიან და მადლიერებას გამოხატავენ.